თუ არ გაზრდით თავდაცვის ხარჯებს, გაიარეთ რუსული ენის კურსები ან წადით ახალ ზელანდიაში. ასე მიმართა ნატოს გენერალურმა მდივანმა მარკ რუტემ ევროპელ დეპუტატებს 13 იანვარს ევროპარლამენტში წარდგენისას. თანამდებობის დაკავების შემდეგ ევროკავშირის საგარეო ურთიერთობათა უსაფრთხოების და თავდაცვის კომიტეტებთან პირველი საჯარო გამოსვლისას მარკ რუტემ განაცხადა, რომ ღრმად არის შეშფოთებული ევროპის წინაშე არსებული უსაფრთხოების გამოწვევების გამო და დეპუტატებს თავდაცვის ხარჯების მნიშვნელოვნად გაზრდისკენ მოუწოდა. ბოლო 10 წლების განმავლობაში ალიანსი აქტიურად მოითხოვს წევრი სახელმწიფოებისგან, რომ მათ თავდაცვაზე თავიანთი მთლიანი შიდა პროდუქტის სუმცირე 2% დახარჯონ. თუმცა დღეისთვის ამ ნიშნულს ნატოს 32 წევრიდან მხოლოდ 24 აღწევს. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ქვეყნისთვის 2%-იანი ნიშნულის მიღწევაც მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს, ამერიკის შეერთებული შტატების არჩეული პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ნატოს მოკავშირეებს ხარჯების 5%-მდე გაზრდას სთხოვს. თუმცა ეს მაჩვენებელი ბევრისთვის მიუწვდომელია. შესაძლოა თავად შეერთებული შტატებისთვისაც, რომელიც ამჟამად თავდაცვისთვის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 3.4%-ს იღებს. მარკ რუტეს თქმით, თუ ალიანსის წევრები არ გაზრდიან იარაღის და სამხედრო აღჭურვილობის ერთობლივ შესყიდვას, საბოლოო სამიზრემ შესაძლოა დაახლოებით 3.6-3.7%-ს მიაღწიოს. ის 2%, რასაც ახლა ვხედავ, არ არის საკმარისი. ახლა უსაფრთხოდ ვართ, მაგრამ აღარ ვიქნებით მომდევნო 4-5 წელიწადში, თუ დანახარჯებს არ გავზრდით. თუ ამას არ გააკეთებთ, გაიარეთ რუსული ენის კურსები ან წადით ახალ ზელანდიაში. ან ახლავე მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ დახარჯოთ მეტი. სწორედ ეს დისკუსია უნდა მივიყვანოთ ბოლომდე, მომდევნო 3-4 თვის განმავლობაში. ევროპარლამენტარების წინაშე წარდგენისას მარკ რუტემ განაცხადა, რომ ტრანსატლანტიკური პარტნიორობის წარმატების გამო ევროპული თავდაცვის ალიანსის შექმნის აუცილებლობას ვერ ხედავს და რომ მისი მიზანი კრემლის მიერ წარმოებული დესტაბილიზაციის კამპანიის ფონზე ნატოსა და ევროკავშირის დაახლოებაა. მიუხედავად დონალდ ტრამპის მიერ კანადის, გრენლანდიის და პანამის არხის ტერიტორიებზე გამოთქმული პრეტენზიებისა, რუტე ამტკიცებს, რომ ევროპის უსაფრთხოება კვლავ მჭიდროდაა დაკავშირებული ამერიკასთან. ნატოს გენერალური მდივნის თანახმად ილუზიაა იფიქრო, რომ ევროპა თავდაცვის გამოწვევებთან გამკლავებას დამოუკიდებლად შეძლებს. ნატოს ტერიტორიაზე დახარჯული თანხი 60%-ზე მეტი ამერიკის შეერთებული შტატებისგან მოდის. ეს ნიშნავს, რომ დანარჩენი 31 წევრი კანადის ჩათვლით 40%-ზე ნაკლებს იღებს. ილუზია, რომ მომდევნო 10-დან 50 წლამდე პერიოდში ევროპული ნატოს აშენება იქნება შესაძლებელი. ან რატომ უნდა გვინდოდეს ეს? პირველი მსოფლიო ომის და განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ტრანსატლანტიკური თანამშრომლობისგან ბევრი შეღავათი მივიღეთ. რატომ უნდა გვსურდეს ამერიკისგან ჩამოშორება? მე ამას არ ვისურვებდი, მაგრამ ვიმეორებ, თუ იდეოლოგიური მიზნები გვამოძრავებს, მაშინ სულ მცირედ უნდა გავაოთხმაგოთ თავდაცვის ხარჯები. უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი აგრესიის დაწყების შემდეგ ნატოსა და ევროკავშირის ტრადიციულად დისტანცირებული ურთიერთობა შეიცვალა. მიუხედავად იმისა, რომ ორივე ინსტიტუტი ბრიუსელშია დაფუძნებული, გაერთიანებები მეტად მკაფიოდ გამიჯნულ ფუნქციებს ითვისებდნენ. თუმცა როგორც ანალიტიკოსები ამბობენ, გეოპოლიტიკური ლანდშაფტის ცვლილებასთან ერთად იცვლება თავდაცვის საკითხებში ნატოს უპირობო დომინირების საკითხიც. ამას მოწმობს ევროპარლამენტის მიერ პირველი თავდაცვის კომიტეტის ჩამოყალიბება და ბლოკის ისტორიაში პირველად თავდაცვის ევროკომისარის თანამდებობის შექმნა.